Ну, первое, чем я кудяну с мимарто, а вот себя предмет, мне восторг, когда тот элегант, а вот его сховлиса, и сын, титули, матерян, мне где сарачу, мы путан, армия, и сараविस, сашуал, его матихновис, гамму, энергис, да, рад товария, речь, мы сарачу, мы программа, чем плюс, мы обычно управляем, товарий приоритет, я рис, соплюс, мы его не убам, товарий приоритет, я рис, клехи, да, мы когда призгавок, это не мистус, мы кудяну, еще шейк, мы მაგალითად ტექნოლოგიური გადამამუშავებელი ბაზები, სადაც ადამიანები შეძლებენ თავისი მოსავლის დაბინავებას, თავისი მოსავლის რეალიზაციას და თავისი მოსავლის შენახვას. რა თქმა უნდა, ბიჭონაში გასაკეთებელი ძალიან ბევრია, ჩვენ წლების განმავლობაში ვუყურებით იმ ფაქტს, რომ როგორ აზროვნავდა ხელისუფლება საკუთარ ხალხზე, რა შეეხება სპორტს, მაგალითი გვაქვს ჩვენ სპორტის კომპლექსი, რომელიც აშენდა რამოდენიმე წლის წინ დროს, მაშინ როდესაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლებაში, მაგრამ როგორც ყოველთვის ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ ფასადური მშენებლობა და ალბათ ყველა გურჯაანელი დამთანხმდა ის, რომ სპორტ კომპლექსი დღესაც არ არის ფუნქციონირებაში. არის დავა იმასთან დაკავშირებით, რომ გაფრანგული არის მილიონები, მე მესმის, რომ ეს საქმე უნდა იყოს გამოძიებული, მე მესმის ის, რომ თითოეულმა ადამიანმა, ვინც მიიტაცა სახელმწიფო ბიუჯეტიდან სახსრების ადამიანები უნდა იყვნენ დასჭირდები, მაგრამ მიუხედავად კითხვა რა დააშავა თითოეულმა ახალგაზრდამ, რომელსაც უნდა რომ დაკავდეს სპორტით, რომელსაც უნდა რომ ისარგებლოს ის სპორტ კომპლექსიც, რომელიც გურჯაანის მოსახლეობის განვითარებას, ახალგაზრდების განვითარებას ძალიან შეუწყობს ხელს. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით იმის შესახებ, რომ გურჯაანში არ არის არანაირად ხელშეწყობა კულტურასთან დაკავშირებით. მე რამოდენიმე შეხვედრა მქონდა უკვე კულტურის წარმომადგენლებთან, ისინი გულის ტკივილით გამოხატავენ იმ ფაქტს, რომ მაშინ, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები თავის მაღალ ხელფასებთან ერთად იღებენ პრემიებს, თურმე კულტურის წარმომადგენლებმა უნდა შემოიჭიროს მხარეები და მათ ელემენტარული გადაადგილების საშუალებაც არ უნდა მიეცეთ. მე ვარ მომხრე, რომ ვიღაცის დასანახად გაკეთდეს რამე, მე პირველი რაც მაინტერესებს, ეს არის თითოეული ადამიანი, თითოეული ის პიროვნება, რომელიც გურჯაანის რაიონის მოსახლეა და მე არ ვაპირებ იმას, რომ გურჯაანი განვითარდეს და შემდგომ ხელი მიუწვდომელი იყოს ნებისმიერი სიკეთით სარგებლობა, რაც იქნება ის, რომ ინფრასტრუქტურულად განვითარებული გურჯაანის მოსახლეობისათვის. ჩემთვის მთავარი პრიორიტეტი არის ოჯახი, ჩემთვის მთავარი პრიორიტეტი არის ოჯახური კეთილდღეობა და ჩემთვის მთავარი არის ის, რომ გურჯაანი ადამიანს, რომელიც განთქმული არის საუკუნეების განმავლობაში თავისი სტუმარ მასპინძლობით, დღესდღეობით არ გააჩნია არანაირი საშუალება იმისა და სირცხვილის გრძნობაც კი გააჩნიათ გურჯაანელებს, რომ სტუმარი მიუვიდეთ. მე ყველანაირად დებ იმის პირობას, რომ გავაკეთებ იმას, რომ გურჯაანელ ადამიანს დაუბრუნდეს სტუმარ მასპინძლობის ტრადიცია, დაუბრუნდეს სტუმარ მასპინძლობის სიხარული, მოსავლის აღების სიხარული და მოსავლის აღების სეირი. Thank you.